მე მგონი პირველად მყავს ნასამართლევი ქალი სტუდიაში. დღეს 22 საათზე. დღის წესრიგი გვაქვს ესეთი. საქართველოს კანონში ცვლილებები შეტანის თაობაზე. ეს იყო მსოფლიო საკანონმდებლო ისტორიაში პირველი ღლაჭა ღლუჭით მიღებული კანონპროექტი. წამოვიდა ეს, მაგრამ სად წამოვიდა ვერ მივიდა. შხაპი იყო ეს ორად გაყოფილი და მე ვიდე კი წეთში. ამ დროს გამოიწურა თქვენი დრო. იყიდება ყველაფრით უზრუნველყოფილი სახლი ავეჯი ტექნიკით პროკურატურასთან და მაკლერებთან არ თანამშრომლობდი. კაცო, რით ვერ გაიგე შენ, რომ ეს სახლი კი არ გაჩუქე, გათხოვე. და ახლა არაბებზე გავაქირავე, ხვალ უნდა შემოვიდნენ. დაცალე. ოცნების წევრმა გიორგი ჭყონიამ ბათუმის მერის წინ მდებარე სახლს უნებართვოდ ჯერ ორი სართული დააშენა, შემდეგ კი კოშკი დაადგა. კიდევ უნდა სართულების დაშენება გიორგის, უბრალოდ ღმერთმა ხელოსნებს ენები აურია და აქეთ ასკეტების სოფელი. იქით არაბების დასახლება, ხოლო ჩვენ ასე ვისხლები და სულ კი მაგ, სულ საჭა. საქართველო დანჯულო შენთან ვართ მამულო ნა პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV1-ზე. გადაცემის სპონსორია ფრანგული პრემიუმ ბრენდის ესტედერმის ხაზი ინტენსივ. კანის ინტენსიური დატანიანებისა და სიჯანსაღისთვის ესტედერმი ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.